საჭმელი არ გვაქვს ხოლმე და რა ქვია, პურს ჭამთ და რაღაცეებს. მუცელი მტკივა ხოლმე მერე და. ფეხსაცმელი მინდა რომ ნუ სულ ერთი წყვილით რო არ ვიარო. ერთ ოთახში ვცხოვრობთ ყველა, მე ჯერჯერობით აი იმაზე მძინავს, რა ქვია, დივანზე მძინავს, ვშლით ხოლმე, კედლებს, რა ქვია, ხანდახან სირის ტისუნი ადის ხოლმე და რავი, აქ ის დამატება გვინდა ოთახების, რომ შევიდე იმ ოთახში და ვის ოთახი მქონდეს ჩემი. მარტო პური გვაქვს სახლში, სხვა არაფერი, აღარც მაკარონი, აღარც შაქარი, აღარც ზეთი, აღარაფერი არ გვაქვს, რომ ბავშვებს ვაჭამო, არც კარტოფილი რამე, რომ საჭმელი ნორმალური გაუკეთო. გრამი არაფერი აღარა მაქვს სახლში. ჩემ შვილებს კარგი მომავალი მინდა რომ მივცე. ჩემ ბიჭსაც კი ეხათრება ცოტა ვიდეოს გადაღება რომ ვიღებ დედიკო სირცხვილიაო რომ აწუხებთ ხალხსაო და დედი რის სირცხვილი არ არის ჩემ ბიჭი. რავი, მინდა რომ კარგად იყო. ცუდათა ვარ და გამონაყარი მაქვს ბოდიში თქვენთან მთელ სხეულზე. რატო აჩენთო ბავშვებსაო თავ რომ მიგირჩინოთო ბავშვებიო მაგიტო აჩენთო მე ვութყარ ეგ როგორ შეიძლება მეთქი მაგას რო ლაპარაკ ღმერთის არ გეშინიათ მეთქი. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.